გამარჯობა კატა. რა გინდაო ვერ გავუგიე. ყავაზეთ ხალხო ეხლა. უნდა ვიყიდოთ ვენტილატორი და თან ორი. ერთი ზალისთვის, ერთი ბავშვების საძინებლისთვის. ძალიან ბრწყელა მაგათა. აი ასე. არ ვიცი სად მივდივარ. აქ რო ვეყუდები ზურგი მეწვის, რო ვზივარ ფეხები მეწვის, ამას მივედი ზუსტად მხარი და მეწვა. კაი, მე წადი. გამჩხერს უკვე. ნუ, კაი კონდიციონერი მქონდა, მე ეგეც გახუშტე. ზღვარი წასვლის დროს მუშაობდა და რა მოვიდა. კეთობისას რა ვიცი. აი, ეს არის, გამოდის რაღაცა თბილი ჰაერი. ეხლა იქან ნახე სად მივდივარ. სად მივდივარ? ნახე მე ჯიჯი ჰაუსშიც მინდა. მოიცა, მოიცა. ჯიჯი ჰაუსშიც მინდა შესვლა. ხო იცი სადაც არის კინო საქართველოს. ხო, მაგრამ ჯერ გორგიაშიც აქციებიაო. მაშინ ხო, გორგია ხო უფრო ახლოს არის. ჯერ ჯიჯი ჰაუსში და გორგიაში მივიდეთ. წადი, რა გული შემიყვანე. სად გინდა ჯერ? მაგრამ აი აქ ხო იოფლები. მერე ის წეპოვანი მაინც არა ხარ. როგორც იქ. წამოვიდა ცივი? რა წამოვიდა, რა დედა აღარ ყავს. აი, სასწაული რა ამას მე უნდა დაემართო. არა, ცხელს უბერავს მგონი. ჰა? ცხელს უბერავს. ცხელს უბერავს, ხო მაგას ვიცი. რავი რა დაემართა. ეხლა მივდივართ ხალხო ჯერ გორგიაში მივალთ და ვნახავ თუ არის რამე აქციაში. თუ არა მერე ვაგზალზე წავალ, რა ვქნა აბა. სამხიდზე ხალხო. რაიმე არა. აი მე ისე ცხელა, ისე ცხელა, რომ რა ვიცი. ნახეთ. არ ვიცი როგორ დადიონ ხალხო ნეტა. არ ვიცი როგორ არ ვარდება იქიდან. აი გზაზე რო გადადის და რაღაც არ ეშინია აქ რო სადმე. არ ვიცი. აი მე ისეთი საცობებია, ისეთი ნახეთ რა დღეშია დღეს. საშინელებაა. პროსტა კატასტროფული პროსტა. და თბილისის სავსეა მანქანები. ხალხი თბილისშია. სუსველი ვარ ხალხო. აი ზურგი და კი, ყველაფერი სუსველი ვარ, ისე ცხელა, რომ მეტი არ შეიძლება. აი ეს მომწონს ძალიან პატარა აიუნები რომ მაქვს იმისთვის, ესენიც ძალიან მომწონს. ფული არ მაქვს უბრალოდ. ხო ხვდებით. კაი, ეხლა გვინდა ჩვენ ისა ვენტილატორი და თუ იქნება იკა ისიც, იკა, თუ იქნება ის ვანის მოსაწმენდი, ეგეც ვიყიდოთ. აი მას რა ქვია ხალხო გახსოვთ? თუ გახსოვთ? მითხარით. ასე დავწყალ, დავწყალ, დავწყალ. გახსოვთ რამდენი ხალხი იყო მაშინ? ვაიმე რა ლამაზებია ესენი ღმერთო. ღმერთო რა სილამაზე ხარ. რა ღირს ესენი ნეტა? არა წერია? რა ლამაზებია. ეს ყვავილები, აა წერია 28 და 50. აიუნებისთვის. ძაღლის და კატის. აი ნახე იკა, ამაში სვამენ ხოლმე ძაღლებს. გზაში რომ იყავთ, მე რომ ვიყიდე, ხო იცი? აი ამაში იჯდა. ბონი ჩაჯდება მაშინ. თუ სხვა გზა არ არის, კიდე ისე რატო ჩავსვა? ეს 45. მონი ეხლა ჩემთან ზის და ჭკუიდან გადავა ეს რა მაკადრესო. შენს გარეშე ვერ დავრეკავ მე და შენ დაგარე. ვაიმე რა კარგია, ცოტა ხალხი როა. ღმერთო, გახსოვს მაშინ რა ამბავი იყო? ანუ გაივლი ადამიანებით უბრალოდ. საიდანღაც აი აქედან უბერავდა. აი. ეს არის მაგრამ სად დგას ესენი? ანუ ეს მინდა რომ იყოს. ეს პატარა? ეს პატარა, ხო, ეს არის პატარა. ეს არის ოთახსაძინებლისთვის რა. სად დგას ესენი გასაყიდები, ვერ გავიგე. ვკითხოთ. ეს რაღაცნაირი უნდა იყოს რა. ნახოთ. ქრანჩები და ხრახნები. აუ რა კაია მუსიკა რო არაა ჩართული. მოსაწმენდიც იქნება კი. აუ რამდენი რამეა პროსტა ნახე. ის მოსაწმენდი სადღაც აი ამ ტერიტორიებზე მგონია რომ იქნება. ვენტილატორი. აუ, ეს ესეთი უნდა ისა, მაგრამ სად დევს? არა, უკაცრად, ესენი სად აწყვია? სულ პირდაპირ და ბოლოს ხმად. აჰა, მადლობა. ჩამოვსულვართ ბოლოს, ბოდიშს გავიაროთ. სულ პირდაპირ და ბოლოში ხელმარჯვნივო დაიმახსოვრე. განათებებია აქა. ხო არა, ეს რა არის? პროჟექტორი. ნახე, საბავშვო განყოფილება. ნახე, სამეცადინოებია. ორე. ნახე მანქანა ისინი. ხედავ? ეს გახსოვს როგორ ყიდნენ კიდე აი ეგეთ აქლემი. აქეც შენ ხო იქნები, აქეთ ხო არა ისინი. აი აქ უნდა იყოს სადმე შეგხვდება. ეხლა რო ვივლით. ეგენი ძვირი არ არის. ეგენი აქ კი, ეგ ძვირი არ ეღირება. რაღაცა ტაროები. აი აქ იქნება ტაროები დაინახა იქ და გაიქცა. გაიქცა ეს მარტო ტარებია. არის რა თქმა უნდა. ტარო ვერ მოპოვე. აი აქაც არის რაღაცები ნახე. ოღონდ აქ ცოცხებია. ჩვენ გვინდა მოსაწმენდი, ოღონდ ესეთი კი არა. აი შუშის საწმენდივით როა ისეთი გვინდა ჩვენ. იქით შეიძლება იყოს გაგრძელებაზე წამა. საით? იქით გავაგრძელოთ. უკაცრავად გავივლი. ესე. აი აქ ხო არ არის მოდი. არა, აქ მარტო თავებია. არა. აქეთ შპალერებია. არ არის. ვაფშე აგე ხარ? ეს ის არის. მორჩა ეგ განყოფილება. რავი, ეგეთი ვერ ვნახე რა, არ არის. თავი ცალკე ხო არ აქვს სადმე რა. არა, არა. ზუსტად ტარი ქონდა ეგეთი იმასაც და თავი ხო არ უკეთდება, ცალკე. არა კაცო, ეგენი ერთად ეს თავები მერე იყიდება თუ გაგიფუჭდა. რა, აქაც არ არის. გადმოვედით ჭურჭელში. არ არის. რაზე ხართ? რაც არ არის, არ არისო. პირდაპირო, ესე იგი ბოლომდეო და მარჯვნივო, ხო? ხო, სულ ბოლოში გადი და აგერ არის. პირდაპირ და მარჯვნივ, სადღაც აქ უნდა იყოს. იქ სამშენებლოა ტერი. სადღაც აქ უნდა იყოს. მათაც ვკითხოთ. აღარ არისო, მაგრამ აქეთ იყო და ანუ ვენტილატორი აღარ არის ხალხო გორგიაში. ასეთი რეაქცია ქონდათ. აბა, სად? სამშენებლოში ხო არ იქნება? აქ რა უნდა? არა, აქ არ იქნება. ისეთი აქცია იყო ხალხო თურმე, რომ არც ერთი ვენტილატორი აღარ არის. ყველა გაყიდულია. სიცხე, ჰავა არა ადამიანი. არ იყო. საერთოდ ეხა მივდივართ მოდუსში. ვაგზალზე ქვეყნის იქნება, მაგრამ არ ვიცი რა ადგილას არის და ამ პაპანაქებაში სად უნდა იყოს კაცმა. საერთოდ არ ვიცი ახლა რა ქუჩაა ეს? მირცხულავა. მირცხულავა. ნეგრელის ქუჩა ყოფილა. ჩავედი. როლო თაბლაძეზე აქ ჩავდივართ, ხო? ო, სამტრედიის ქუჩა. აჰა. სამტრედიის ქუჩას ნაიო. მოვედი მოდუსში. აგერ არის რაღაცეები. ოღონდ რა ძვირებია? არაფერიც არ არის. აი აქ არის ვენტილატორები, ხალხო, აი დამინახია, იაფიანიც არის ალბათ და აქ ვიყიდი, იმიტომ რომ არ არის არსად ეს დედააფეთქებული, რა ვქნა. ქვეყანა მოვიარეთ ხალხო და თურმე აგერ აქაც იყიდება ვენტილატორები. პრიკოლ. ორი წალი ხლა. აა დაღერა, სულ არ უნდა შეერთობა. მე დაუბერავ და. ესე დამიბერე იკა, დამიბერე. დამიბერავ არა. არა ხო რა, როგორ შეწუხდები მაგისთვის, მე რო დამიბერო. ეს მაინც ჩავთო ჩემ მანქანაში იკა. ჩავდები, ჩაიდე რა. ჩავრცოთ თქო. ერთი აგერ წამოაწვინა დიდი. იმას ქენი და დაკეცე და ის. ეს პატარა. რა დავკეცო? არაფერი, აი დიდი ხო გაშლილია. იყოს ასე. ეს წამოაწვინა. თუ გინდა აქ დააყენ, მაგრამ მე სად დავჯდე? ფეხი წამო. აბა. მე წავყვან მანქანას, შენ წადი ფეხით. მახსოვს. ჩემს რომ შეიძლება. ეს ხო კიდე ხო იქეცება. კი, თქო, მაგას გეუბნები. ეს ეგ და 95, ხო? ხო, და ის 50 და 5 ლარი დავაკლებინე. არ მიკლებდა არც ერთ კაპიკს. ბოლომდე ხუთ ლარად რას ვიებ? ხუთ ლარად ვყიდულობ იმას, კიტრს და რაღაცებს. რა კი, ვიებ. ბოლომდე ჩაუწიე იკა და აღარ ეჭირება, ცოტა ზემოთ. დააყენე აბა ძეს. იქნებ ასე მოიჭირე. არ ეჭირება, არ ვიცი. რა, მოიცადა. ვა. ესე არ უჭერ ახლა შენ. ე რა არ ეჭირება, ჰა რა. მაშინ. აი. ძალიან ბოლომდე ნუ ადე. მოიცა აი ხო უნდა ჩაეტიო. აგე. всё. გამოვაღო ეს წყალი. პარანოია. მზემ შეიხედა. შენი. აბა, გავტესტავთ ეხლა სახლში ხარ ხო იმას. ეს შენ წაიგე. მე მეგონა პატარას მაძლევდი. პატარას შენ წაიგო და თვალები უკვე გადამომცვივდა. ეს ვიყიდე ხალხო ვანის და იმის მოსაწმენდად. მოსახეხ. აკრიტე ძირი და. უნდა ავკრივ. ევას ხმა გესმის? ჰა? ევას ხმა მესმის. დაძე ძირს. ისინი რა არის? სიჩქარეები? ხო. ძირს არ ძებს უყურე, უყურე, უყურე. ძირს არ უნდა. ეხლა ხომ მოგიწევსო დადო? ჰა? ეხლა ხომ მოგიწევსო დადო? ეს რა არის პარპარი. რა ყანყალებს? აი ისინი რა არის ეს რო აუ ეგ ის არის წამო წამო. აუ არ დაამტვრიო ერთი რამ. ნახე ნახე ძირს არ უნდა რომ დადო. დაადგი ძირს ბიჭო რა მოუვა? აი მე დადე. რა ითრია. ეხა ევას მაინტერესებს როგორ მოეწმება ვენტილატორი. სოფელში თქვენ გაქვთ ვენტილატორი? ეხა დავდგამ. იგა. ჰა? თქვენ გაქვთ სოფელში ვენტილატორი? არა, ვახმატებ მას. გაშლის და всё. ვისაც უნდა მივიძრეთ. შენაცვლოს. ლიას ეგ ვერსია მოეწონება. უფასოა. არც ყიდვის ასიხთე, არც გადასახადი აქვს. ამ ნაჩუქარი მარაო. ნუ всё. აი რა მოსაკლავი ხარ. ნაჩუქარი. კარი მაინც ხო დაიკეტება. კიდე კაი ვაგზალზეც აღარ წავედით, შენ გაიხარე კაცო, აქ ვინც გახსენი ეს მაღაზია. გინდაც უფრო ძვირად მოგესყიდა მაინც. აა სადღაც აი ესენი აქციები რო იყო ერთი 50000 უკეხავდი. ანუ ერთ სახლს მაჩუქებდნენ ხო? ესეთები აქციაში არ არის ხოლმე იგა. იქ თეთრი რო იდო ხო ნახე. ხო და ეს ისე უკეთესია ესენი? ჰა? თეთრზე. კი. ესენი. კი. წესით. კატას გული გაუსკდა. ეს რა არის? ნუ გეჩინია ბიჭო. ნუ გეჩინია. მე შინ. ნუ გეჩინია ბიჭო. ბონი. ვაიმე, დედას ერთ გული, დედას ერთ გული. აბა დიდი ჩა. ნახე დე რა მოვიტანეთ ეხლა ოთახს გააგრილებს. უყურე? აი მე ვაიმე მეც მიყვარხარ დე. მეც მიყვარხარ. ძალიან არ აწიო. გაიგე ხო? ცოტა ჩამოწიე. რა ჩამოვწიო და ცოტა. ანუ ბავშვისაც რო დაუბეროს იქ ჰაერში რო აიტანე. აი საპირო სად არის? უიმე სტაფილო არ მიყიდია.. დედა ნახე ორი ვენტილატორი მოვიტანე. ეს მეც არ იწევა? არა. მეტი რაც კიდე ამაზე. ეგ ევასია. ყველასია, ყველას. ოკეი, ეს მამა. მაქსიმუმზე ნუ აყენებ იკა. კაია, კაი. დედა. ო, რას ამბობ? ეს მამასია. უყურეთ, ერთი მამასია, ერთი თავისი. დანარჩენები ამოვწყდეთ სიცხეში? რომელი კატანი გაიყოფება დადას? ზემოთა აქ უკან. დედა, დედა, I wanna only happy, დედა, please. ნახე? დედა, ორი კატანი უნდა აიგო. ნახე. Let me. უ, წავიდა ცაში, ქვემოთ უნდა ჩამოწიო კი, ცოტა. ჩამოვწევ. კაია დე? კარგია, დედა, თივია. ხო, აგრილებს. უი. ეხლა კაშო დაკეტავ, სიკვდილი იქნება. ამ ოთახს ესეთი უნდა. ბონი მაგ წონს? აუ, სულ კიდე. ეს უნდა დავაბრუნოთ, იმიტომ რომ გამოვაცვლებინოთ. ნახე, უყურე, ხმა ნახე. ნახე. მეგონა 40 ღირდა. 145-ს არ ვურიცხავდი ორისას? ის ღირდა 95. დამიკლო 5 ლარი. ჩაურიცხე 140. და ის მეორე რა ღირს? რამდენი გამოდის? ცოტა აგრილდა ხო? არა, ბათუმში უფრო მეტად ცხელა იკა. არა? აი ეხლა რომელი საათია? 5 საათი და უკვე ამოისუნთქებ აქ. მზე, აი როგორც მზე აქ უფრო მეტია გამოსხივებული. ხო, მაგრამ იქ ის არის. ანუ იქ სხვანაირი ჰაერია, ანუ ტენი. დახუთულია. ტენის გამო. ანუ აი უხაერობა და რაღაც აშინები და აქ მშრალია და მაგიტოა, თორე სიცხე. კაი, დახურე და თან ისე ილაპარაკე. უფრო მეტი აქაა. იქ იყო აი ეხლა ამ დროს იქ ისე ცხელოდა ქუჩაში ოფლი გამდიოდა და აქ არ გამდის. ჩასწევი. ჩაამატა. პარანოია. ის რო რავი რა არის და მალე მალე ლაპარაკს დაიწყებს ეს მანქანა. წამოვიდა ცოტა გრივი. აუ რა კაია ღმერთო. აი. ერთი ზაფხული უნდა ყოლოდა ყოფნოდა. ხო, ანუ ერთი სამი თვე. ერთი თვეც არ იყო. ხო, ანუ გაზრდის რა. თან ბოლომდე გავავსებინე. აი? ხო. დედა ადამიანად იგრძნობ თავს ესე. ხო, აბა დილას რო წავედით, იმენა ამოვ ის გადაკეტილი გაქვს ვაფშე. რატო გაქვს? ამოვწყდით დილას გზაში. რატომ მაგა დუღარე ჰაერი მიბერავს და გარედან ხო სიცხე შემოდის და აქედან ცხელი უბერავს. რაღაცა რა გინდა ეს რო ერთ კვირაში აღარ იქნება. ამასაც რა უნდა უმხო. აი დედა. გაზრდის და რაღაცა ჩაასხამო და 50 ლარის ცალკე, რომელიც აკავებსო, რა ვიცი, მერე აღარ გაუვაო, ვერ გავიგე რა. რა შეიძლება აკლებენ ეგენი და ცოტა ასასხავენ და მერე რაღაც მაიმუნი. რა ვიცი. აბა, რავი, ერთი ზაფხული უნდა გეყოსო და კაი, წადი რაღაც თქეს. თორნიკეს არ არ მოდის. არ მოდის? ხო. საქმე მაქვს. აი ეხლა ხო მაგარია? ეხლა რას ამბობ? ადამიანი ხარ. წეღან ვიყავით ფრეცები, ცხოველი რო წინა. ისე კარგად გრილო და ისე კარგად მანქანაში და ეხლა გადმოვედი და აქ არის პარნოი. უნდა შევაცვლევინოთ. მეორე ოთახისთვისაც დიდს ავიღებთ, იმიტომ რომ ეს რაყრაყებს, რახლახებს, მერე ძალიან ცხელდება და არ არის კარგი ეს. ან ჩვენ შეგხვდა ბრაკი, ან არ ვიცი, ყველა ეგეთია. იქიდან რომ გადმოხვალ იმენა? ავდივარ რა. არა უშავს, კაი დასვენებული ხარ ბათუმში და ეხლა იარე ვენტილატორით. წამო დროზე. ზუსტად ცხელზე. შემოაშეს უფრო დაფრენი. ჩართული ტიკა. ჩართული ვენტილატორი. ჰა? ვიცი რა. ნახე რა ამაყად მიე. გავცვალეთ, მეორეც წამოვიღეთ დიდი. ხო და აბა ვნახოთ ერთი. ესენი წიკწიკით მუშაობს, ის რა ხუნებდა, ბრახუნებდა. აქ შევამოწმოთ, მასეთი მეორე ქონდა თეთრი ფერი. ის არ რახუნებდა ესე. ეგ იყო ბრა. 25, 20 ხელზე მივეცი. ნახე ერთ ნახე მე გავიგე რომ 45. რა 45? 45 ჭევრიც. არ მიდის ზემოთ. ან ისმის? არა, მეტი ეხლა ცაში ხო არა ვარ. ნაუ წავიდა დამშლელობით სამუშაოები. იქან პლასმასისა მოითხოვა ეს. არა, უკაცო რკინა წაიღე თქვენ კაცმა. კი, რკინა მეც მახსოვს. პლასმასი ის იყო, რომელიც დავაბრუნეთ. ნახოთ ეხლა მე თვითონაც რო ჩართო და რო ნახო, რო ნახა როგორ ახლახებდა და ეს კუდი კიდე აი ესე ძიგძიგებდა. კიდე კაი დროზე წამოვიღე და არ გადაიწვა საერთოდ. ხო და ვინ შეამჩნია ეგრევე? ო გენიოსამ. არა და შენ მაგაზე იცი და მით აუ არა ეს ეგრე საერთოდ იკა ეგეთი ეს ხო ის არის ფრთხილად ეს ხო ის არის რკინა და რკინები ესე არ ხმაურობს და პლასმასებს საერთოდ ხმა აქვს. მე ადრე რომ მქონდა იმასაც მქონდა თვითონ ფრთები რო ტრიალებს პლასმასი. პლასმასის ფრთები რო ტრიალებს იმას ხმა აქვს. საყვარელი ხმა კი არა. მე ვთქვი საყვარელი აქვს ხო? კი, უი ნახე რა საყვარელი ხმა აქვს. არა და თან როგორი გაცხელებული იყო. მოიცა ერთი კარი არ გაქვს. შევედი კაცო და ინგრევა სა. ეს სანამ მოვა და ჩართავს. ეგ არ ისე რა სულ ზღაპრავს ეს მანქანა. არ შეიძლება ტორმოზზე უნდა დააჭირო ფეხი და დააჭირე. გადი კაცო არ ნუ აჭერ ამდენჯერ. მე მინდა რომ ჩართო. უყურე ამას. ეხა დააჭირე, მიდი. ჩართულია. რაღაცა არ არის ჩართული. როგორ არ არის ჩართული? არ იყო ჩართული. აბა იქ რო ეწერა ყველაფერი? აი ესე იყო. ეხლა ხო იცი, კოკა-კოლა და ის უნდა ვიყიდოთ. სადამთრო, იქ უნდა გამიჩერო. ის ადგილას. აბა თუ ექნება ტკლაც. ტკლაც. მიდი. ტკლაც. დამი. ტკლაცა იყო. ხო, ისეთი მუსიკალური გაფორმება იყო რა. მოიგიც იყო თა. ნახე. ერთი საათი ვრეცხავდი და რა უხემა ეხლა. ისა სურცისფერი. ვერ არ უჭამთ. ერთი საათი ვრეცხავდი. პატარა ის არის. ნახე, ნახე, ნახე რა კაია. ვა, მართლაც კაია. შეწამლულია. შეწამლულია კი არა, იმე ნაბანავებია. არ მოვიწამლო, მთავარი ეგაა. რავი, ეს სუში იქ ჩავა ეხლა. რა ვქნათ არა? რა უნდა ვქნათ, უნდა გავრისკოთ.. არის? აქ დაბეჯითი ხო, აი ეს. ნახე პროსტო ცისფერი. მოიტანე რამე თეფში, თეფში. არა, თვითონ შეიძლება არ იყოს ცუდი. აი ეს არ დაჭრა, ეს იყოს. ეს არ მოგვწამოს. უბრალოდ ვერ აგიწერთ ხალხო, რამდენად საშინელად ვგრძნობ თავს. დღეს ჭამითაც ვერ ვჭამ, ანუ მადა არ მაქვს, მაგრამ ვჭამ, იმიტომ რომ ანუ ძალიან შიმშილი არ არის კარგი არასდროს. აი ეს თურქულ რესტორანში ვიყავით ბათუმში და ძალიან მომინდა გრილზე ბოსტნეული, მაგრამ იმედენი ზეთი ქონდა. ეხა მე ეს აეროგრილში გავაკეთე, მაგრამ ამასაც აქვს ზეთი, სულ უზეთოთ. მე ბადრიჯანს ვერ ვწვავ, აი ნახეთ. 15 გრამი. ზეთი აქვს აი ამას და ნახეთ, ქვემოთ არ პიმპილებს. აქ მაქვს წარმყველი. აუ რა კაია. პურზე რომელიც ჭამს, ჭამო რომ მიკითხებით ხოლმე. ყველანაირს ვჭამ, მაგრამ მე მიყვარს რუხისვერი შავი. ჩანგალზე ვინც მიწერთ ხოლმე ხალხო. აი არ ვიცი. ალბათ იქნებიან ადამიანები, ვინც ჩემს ავით ხელით ჭამს და ხელით უყვარს ვისაც ჭამა. ცხოვრებაში ბევრს ვიცნობ და ხარ დავიჯერ, რომ TikTok-ზე არავინ არის ასეთი. ანუ ხელით ნაჭამი არის გაცილებით უფრო გემრიელი. არავის არაფერს არ უშავებს, ეხლა მე რო გემრიელად ვჭამ ჩემს ლუკმას ხელით და ვისაც უშავებს, უბრალოდ გაიაროს. მე კაია. კრემყველი მაქვს 15 გრამი აღებული. თურქულ რესტორანში სურავდა ზეთში. საერთოდ თურქული სამზარეულო რა იყო? ცხიმიანია. ღმაც არ მაქვს. მარილი მაკნია. ამას აქვს, მაგრამ მაინც მაკლია მე ძალიან მარილიანი მიყვარს ყველაფერი. კრემყველი რომ მქონდა აღარ დავამატებ. მაგრამ უნდა მოვიტანო. გაგაცეთ..